რა ვიყიდე აგროხაპში 351 ლარად, ანუ 115 ევროდ. სანამ საოჯახო საყიდლებზე შევივლიდი, ჯერ სალონში მოვედი. ჩემს მართა უმართესთან. მომბეზრდა ამდენი წლის განმავლობაში ერთი სიგრძის თმა. და გადავწყვიტე მცირე ცვლილება შემეტანა. დაისონი დახვეულთ მას ძალიან უხდება ჩვენს ენაზე რომ ვთქვათ, ცოტა აჭახილი შეჭრა. თუმცა როგორც ჩემმა მართამ მითხრა, ამას butterfly cut ქვია. ვინც წლებია, ჩემი გამომწერია გეცოდინებათ, რომ მართა უკვე 15 წელზე მეტია ჩემი სტილისტიცაა და მეგობარიც. აი, ეს იცით როგორი გოგოა, რომელმაც ზუსტად იცის, როდის რა მინდა და რა მჭირდება. ამაზე ფიქრში დროს საერთოდ არ ვკარგავ. სხვანაირად ვერც წარმომიდგენია სიმართლე რომ გითხრათ. სახლში ზუსტად ასეთი სარკე მინდა. და ასე გამოიყურება შედეგი, კომენტარებში დამიწერეთ როგორ მოგეწონათ. აქ უკვე საოჯახო საყიდლებზე მოვედი, ამ პროცესზე ვგიჟდები კვირაში ერთხელ ან ორჯერ, ფაქტობრივად რუტინად მაქვს ქცეული. არ ვიცი თქვენ თუ ხართ ჩემსავით, მაგრამ მე ყოველთვის წინასწარ მაქვს განსაზღვრული, ზუსტად რა მინდა, რომელ დღეს რას შევჭამ, რა საუზმეს ან ვახშამს მოვიმზადებ და ასე შემდეგ. პროდუქტებსაც ძირითადად ამის მიხედვით ვარჩევ. ზუსტად ვიცი, რამდენი და რა გვჭირდება. ამ ბაგეტებზე მეც ვგიჟდები და ჩიტებიც გიჟდებიან. მოკლედ ჩიტები მოჩვეულები არიან, სახლობენ ჩემს ვერანდაზე. ყოველ დილით დედაჩემი უნამცეცებს უყრის და ისეთი ბედნიერები არიან ხოლმე. ხომ არის დღეები, როცა ეს კონკრეტული პური მაგალითად გაგვითავდა. გეფიცებით, ისეთი თვალებით იყურებიან ხოლმე. გული მოგიკვდებათ. ლამის სახლში შემოფრინდნენ, ნისკარტით აკაკუნებენ ხოლმე. მოკლედ ამასობაში ყველაფერი ვიყიდე, რაც მინდოდა. ზოგადად ამ ბოლო დროს მსგავსი ვლოგები ძალიან ტრენდულია, ამიტომ მეც გაგიზიარებთ ჩემს დღევანდელ საყიდლებში. ამ ყველაფერში მეგობრებო 351 ლარი გადავიხადე.